ადამიანები ჩვენს ცხოვრებაში შემთხვევით არ მოდიან, ისინი მოდიან იმისთვის, რომ გვაჩვენონ ვინ ვართ სინამდვილეში. ყოველი ურთიერთობა სასწაულია, ის აჩვენებს, სად მიედინება შენი სიყვარული თავისუფლად და სად კიდევ არის დაბრკოლება. შეიძლება დიდხანს დარჩე ურთიერთობაში, იმაზე დიდხანს, ვიდრე საჭიროა. შეიძლება ძალიან ცოტას დასჯერდი. არა იმიტომ, რომ სუსტი იყავი, არამედ იმიტომ, რომ არ გახსოვდა შენი ღირებულება. გაკვეთილი ის ადამიანი არ ყოფილა, შენ იყავი. ის იყო სარკე, რომელიც გაჩვენებდა შენს დაუმთავრებელ ტკივილებს, იმ ადგილებს, სადაც საკუთარი თავი დაგავიწყდა. როცა ამას მიხვდები, წყვეტ სხვების დადანაშაულებას და იწყებ საკუთარი თავის ნაზად მოფრთხილებას. რადგან როცა ბრუნდები სიყვარულში საკუთარი თავის მიმართ, აღარ იზიდავ ტკივილს, რომელიც სიყვარულის ნიღაბს ატარებს, მხოლოდ ნამდვილ სიყვარულს, რომელიც შენს მთლიანობას ეხმიანება. მიიზიდავ მხოლოდ ნამდვილ სიყვარულს.